საჭიროებს თუ არა ჭკვიანი სახლი დიდ ინვესტიციას? ხომ არ გულისხმობს ეს კედლების გაჭრას და ძვირადღირებული სამონტაჟო სამუშაოების ჩატარებას? სიმონ გოუს შემთხვევაში ეს არ არის საჭირო. ისევე როგორც სხვა ნებისმიერი ჭკვიანი სახლის სისტემის შემთხვევაში, სიმონ გოუს მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ მართოთ კარები, ფანჯრები, გათბობა, განათება და სხვა. განსხვავება ისაა, რომ არ დაგჭირდებათ ცენტრალური ჰაბი, სადენები და ძვირადღირებული ტექნიკოსების დაქირავება. საჭიროა მხოლოდ Wi-Fi ქსელი და რამოდენიმე წუთი იმისათვის, რომ ჩართოთ მოდული და გამართოთ მისი მუშაობა. თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ ჭკვიანი სახლის მოწყობა მინიმალური ხარჯებით, რაც დაახლოებით იგივე ოდენობისაა, რაც ერთი ოჯახის წასვლა კინოში ან მაკდონალდში. სიმონ გოუ მოიცავს მაღალი ხარისხის პროდუქციას, რომელიც იწარმოება პოლონეთსა და გერმანიაში. სიმონ გოუ იყენებს მიკრო Wi-Fi ტექნოლოგიას, რომელიც აღიარებულია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ტექნოლოგია ჭკვიანი სახლებისათვის. ტექნოლოგია, რომელიც მარტივად ინტეგრირდება სახლის არსებული გაყვანილობის ქსელში. იმ შემთხვევაში, თუ სიმონ გოუს რომელიმე მოწყობილობა გაითიშება, ეს არ მოახდენს გავლენას სხვა მოწყობილობების მუშაობაზე. სიმონ გოუ ასევე დაცულია არაავტორიზირებული შეღწევისგან. მაგალითად, ჩვეულებრივი ავტოფარეხის კარების სამართავი ბრელოკისგან განსხვავებით, რომლის კოპირებაც წამებში შეიძლება, სიმონ გოუ იყენებს მაღალ დონეზე დაშიფრულ ტექნოლოგიას, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ვერავინ ვერ შეაღწევს სისტემაში არალეგალურად. სიმონ გოუს პროდუქცია არის ხელმისაწვდომი მსოფლიოს 40-ზე მეტ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში. მას ხშირად იყენებენ ასევე კარების, ფანჯრების და ელექტროსამონტაჟო აქსესუარების მწარმოებლები. თუ დაინტერესდებით და გინდათ ცადოთ სიმონ გოუს გამოყენება, დაგვიკავშირდით ან მოგვწერეთ.